რა შეიძენ TL გრუპის ადგომზე 15,000 დოლარად? ეს არის 2015 წლის Audi A6 3.0 ტურბო დიზელის ძრავზე და შვიდსიჩქარიან სველ რობოტიზირებულ გადაცემათა კოლოფთან ერთად. ეს არის უკვე რესტაილინგი, ძალიან მაგარი ავტომობილი, ულამაზესი, ძალიან სწრაფი და შვიდსიჩქარიანი DSG გვაძლევს ასევე საწვავის ეკონომიას. ამ ავტომობილის წვა ქალაქში შეადგენს 10 ლიტრს, ხოლო მაგისტრალზე მისი წვა დაახლოებით 6 ლიტრია. ულამაზესი წინა მხარე, ყველაზე განსხვავებული LED ფარები და წინა პარკინგ კონტროლი. ულამაზესი უკანა მხარე, ყველაზე ლამაზი უკანა LED ფარები და უკანა პარკინგ კონტროლი. კვიანი გასაღები ოთხივე კანზე, უზარმაზარი ადგილი უკან, უკანა სავარძლების გათბობა, შენი პირადი კლიმატ-კონტროლი და უცნაური ჭიქის ჩასაგდები. ელექტროსავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათბობა გაგრილება და უკანა ხედვის კამერა. ეს არის 2015 წლის Audi A6 3.0 ტურბო დიზელის ძრავით. ავტომობილი არის განბაჟებული, გარბენი აქვს 128,000 კილომეტრი, რაზეც TL გრუპი პასუხისმგებელია, ხოლო მისი ფასი კი 15,000 დოლარია.